ჩემი დაბრუნება რა თქმა უნდა არ იქნება სწორი და თუ ამის აუცილებლობა ვარ და დღე დაგმერთმან უკნას მეორეთ მოსლას ვადარებ მე ამას რას ფიქრობს ხალხი ბიძინა ივანიშვილის პარტიაში დაბრუნებაზე რომ წაგდა რაღაცა მოდის აქ არის ხო რა დაქტობა გადახრელი ხალხი დაფხებდო რა რა დაბრუნებდა კარგად რო იყო საკმე დაბრუნებოდა მარტო თავის თავზე ფიქრობ თავის კეთილდღეობაზე ხალხზე არ ფიქრობ რამდენი ამე დაგვიდა რა შეასრულა? ერთია ერთი მაგალითი მიიტვენონ. რამდენი ექვსი წელი უნდა არტყვიოს ხალხსა? პოზიტიური იქნება ოცნებით. ხალხისთვის? არაფერი არ გაუკეთებია და რო დაბრუნდება, მეთქო რა იმედი უნდა მიქონიო? იყოს, იქნება რამე გვეღეშოს. პირად ინტერესები აქვს და ირადი საზრუნავი. საშველი არ არის, დაიქცა ქვეყანა. რა მაიძულა მილიარდერი არაფორმალური ჩრდილიდან გამოსულიყო და ისევ ოფიციალურად აეღო ხელში ქართული ოცნების მართვა. მეთხელი იყო ეგ მოსულ და მორეკა იყო. ახირი და ახლა გარეკვას უპირებს ნახეს. უნდა რომ მეთვალყურეობის ქვეშ ყავდა ეს მეტი გავლენა იქონიოს. ქართული ოცნება რაღაც ვერ მუშაობს ისე როგორც ივანიშვილის დროს. ეგრო იყო უფრო ვიდი და ან შეში კონდეს მაგის. ოცნებას გაუჭი ძალბათ და იმით დაბრუნდა. შეიძლება გადაარჩინოს ოცნება, მაგრამ ხალხს არ ამგონია რომ რაღაცა დაეხმაროს. ეშინია ხელისუფლების დაკარგვის. რას ფიქრობენ პოლიტიკოსები? ტრაგედია, როდესაც ადამიანს მიაჩნია მეორე მოსვლა, როდესაც პარტიაში აქვს პრობლემა. ვითარება ქვეყანაში არის ნამდვილად ძალიან ცუდი. ოღონდ ეს არის მისი პასუხისმგებლობის საკითხი. ფიფათის განცდამ ის აიძულა მობრუნდეს უკვე რეალურად, ლეგალურად. ჩვენ მივიღებთ ეგრეთ წოდებულ კომუნისტური პარტიის მმართველობას. რა მოუტანა ქვეყანას ბიძინა ივანიშვილის პირველმა გამოჩენამ პოლიტიკაში და რას მოგვიტანს მისი ხელახალი გააქტიურება. ჩვენი კამერები თქვენთვის მუშაობს. აჭარა, გურია, იმერეთი, სამეგრელო, ქართლი, ცხეთამთიანეთი, რუსთავი და თბილისი, ხალხი და პოლიტიკოსები ბიძინა ივანიშვილის მეორედ მოსვლის შესახებ. დღეს რუსთავი ორზე არჩევანში.